მე მძინავს აქ წყალი ჩამომდის აი იქიდან. რავი, ვსველდები, ლოგინით შევსველდება და აი ის არის ის იქიდან კედელი გადმოინგრა. ისინი 2, 5 და 12 წლის არიან და ყოველდღე დაბზარული სახურავიდან ჩამოსული წვიმის წვეთები აღვიძებთ. სცივათ. მათი სახლი ინგრევა, სიცივე ძვრებში ატანს და უბრალო საკვები მათთვის ფუფუნებაა. ან დროსა მში ვერ დავწოლილვა, რო ბავშვებისთვის მეჭმია საჭმელი. ეხა სუფი უნდა გავაკეთო. ხან სუფს ვაკეთებ, ხან ბორშჩს, ხან ლობიოს. კეთე რამეს ვუკეთებ. უფროსი ძმა ნიკა ცდილობს უმცროსი და-ძმის სიცივისგან დაცვას. პატარა მარიამი კი უბრალოდ იმედითა და შიშით სავსე თვალებით იყურება. მათი დედა ყველაფერს აკეთებს ბავშვების გადასარჩენად, მაგრამ თქვენი დახმარების გარეშე ამას ვერ შეძლებს. ამ ოჯახს სჭირდება რემონტი, ახალი სახურავი, ღუმელი და მაცივარი. თქვენი მცირეოდენი დახმარებით შეგიძლიათ ამ ბავშვებს უსაფრთხო და თბილი ბავშვობა აჩუქოთ. ნუთუ ისინი ამას არ იმსახურებენ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.